Mihail Saakashvili's mimar chesadzlo zaladobis shemstavleli sagamodzebo komisiis sheknas parlamentshi erti khma akldeba chndeba kitkva dauchers tu ara mkhars qopili premieris gundi komisiis sheknis inisiativas sakme imashia rom opozitsias tavdapirvelat khmebis sakmarisi raodonoba khonda tumtsa soret am komisiis sheknamde sheucheres upleba mosileba Badri Japaridzes shesabamisat 50 khmis mosagroeblad minimum erti mandatia saciro damatebit komisiis sakitkhi akhlakhans biuros khdomaze natsionalur mozraobas Ertkvari nishnis mogebit shiakhsena Shalva Papuashvilma partias parlamentis tavzdomarem utkhra, rom tu khmebs ver agrovebes jobs khis tsesrigidan sakitkhi mokhsnan an momdevno plenarul skhdomaze tsaradginon. Marta Kurasmediani gvertveba am temit pirdapir etershi. Marta, pirvel rikshi gvitkhari Tskhadia Gakharias partiis gadatsqvetileba, dges movisminet Roman Gotsiridzis mimartva, rogoria pasukhi. Morigi uari Saakashvilis Gakhariastan sheleba ase chamoaqalibot. Sinandadeba Gakharias ekseulma, romelits sakanomdeblo organoshi imqopeba pirdapir uari ganatsqada sagamodzebo komissiashi monatsileobis miqebisgan upro metits isini amboben rom ver dauceren mkhars amgvar pozitsias aseti pozitsia khonda Gakharias ekseuls. Mashi rodesats sagamodzebo komissiasan dakavshirebit saubari daiqo konsultatsia khonda tavat fraktsiis tavmzdomare Khatia Dekanoidzes partia Sakartvelos tsarmomadgenlebtan, tuntsa pirvel jerzets mat miiges uari, meorigi jerzets uari aris soret qopili premieris partiis tsarmomadgenlebisgan Gakharias ekseuls aks sakutari argumentebi, isini amboben rom pirveli es aris droshi gatselili protsesi da tu partia ambobs da tavadats medikosebis jerat Gakharias tsarmomadgenlebs rom Mikhail Saakashvilis sjirdeba gadaudebeli samedicino dakhmareba, isini azis ver kheda Am etapze sagamodzebo komisiis shekhmnis, aseve mat kitkva uchndebat imastan dakavshirebit, rom sagamodzebo komisiastan komisiis sakitkhi tsamoçra parlamentis tavmzdomarem biuros skhdomaze da amis shemdeg es ritorika gaagrdzela natsionalurma mozraobam urtiertbraldebebis politikuri urtiertbraldebebis rejimi partiebs shoris faktia rom grdzeldeba da verts kveqnis qopili prezidentis jamtelobis mdgomareobam gaertiana isini tsalsakha uari aris სწორედ Gakharias წარმომადგენლებისგან, ასევე საინტერესოა დღეს ჩვენ ქართული ოცნების წარმომადგენლებს შევახსენეთ მათ მიერ გაკეთებული განცხადებები, როდესაც ზოგადად საუბარი დაიწყო Mikhail Saakashvilis საქმესთან დაკავშირებით საგამოძიებო კომისიის შექმნაზე. ირაკლი ყობახიძე იყო პარტიის თავმჯდომარე ერთ-ერთი მაგალითად, ვინც თქვა რომ მათ არ აქვთ პრობლემა თუ ნაციონალურ მოძრაობას ხმები დასჭირდება ქართული ოცნება ამ ხმების მობილიზებაში დაეხმარება. დღეს მათი ქართული ოცნების წარმომადგენლები მხრიდან იყო ამ საკითხთან დაკავშირებით ქილიკი და ასეთი ფრაზა თქვა ირაკლი ქადაგიშვილმა, რომ ივაჭრონ ახლა ნაცებმა და გახარიებმა ერთმანეთში. Საგამოძიებო კომისიის მუშაობა გრძელდება ხოლმე და იწლება ხოლმე თვეების განმავლობაში. Როდესაც ნაციონალური მოძრაობა ამბობს, რომ ბატონ სააკაშვილს ესაჭიროება სამედიცინო სათანადო სამედიცინო დახმარება, ესე ვთქვათ, დღე-დღეზე, უბრალოდ კითხვა გამიჩნდებოდა, როგორც მე რომ მათი ამორჩეველი ვიყო, კითხვა გამიჩნდებოდა, რომ თუ ასეთი საჩქაროა, რა ის საგამოძიებო კომისია. Ანუ ნაციონალურობასთან ექნებოდა რიტორიკული კითხვა. რეალურად რას ემსახურება ამ ვითარებაში საგამოძიებო კომისიის შექმნა, რომლის მუშაობა უნდა გაგრძელდეს თვეების განმავლობაში და რომელშიც დიდი ალბათობით ქართული ოცნება იქნება წარმოდგენილი ისევ და ისევ უმრავლესობით. საგამოძიებო კომისიის შექმნის შემთხვევაში მთლიანი ყურადღება, მთელი პოლიტიკური სპექტრის იქნება კონცენტრირებული მხოლოდ ბატონ სააკაშვილზე, მაშინ როდესაც ქვეყანა არის ფაქტობრივად გასაყარზე შავსა და თეთრს შორის და ქართული ოცნებისთვის ეს იქნება ყველაზე მომგებიანი პოზიცია, რაც შეიძლება რომ დღეს მას დაჩუქოთ. ყველანი ხელისუფლებისგან ითხოვთ, რომ იყოს პროცესი დემოკრატიული. ხელისუფლება ამაზე თანახმა, მაგრამ როდესაც ოპოზიციის დღესასრიგი არ არის დემოკრატიული, განსაკუთრებით რადიკალური ოპოზიციის, და არის მუდმივად ყველა შესაძლებლობა ამოყენებული საბოტაჟისა და ქვეყნის ყევის მიმართ, უკვე დიდი ხანია ისინი თანამშრომლობის რეჟიმში არიან. ეხლა შეიძლება შიდა რაღაცა საკითხები აქვს, რომელზეც ვაჭრობენ ერთმანეთში, რა არის ფასად უნდა მოხდეს. ამდენაკიდან ეს ვაჭრობა შიგნით როგორ გაგრძელდება, ეს მათი გადასაწყვეტი ამბავი.
opoziția Mihail Saakashvili, ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით, ყველა პროცედურაზე პასუხისმგებლობას აკისრებს სახელმწიფოს ქართულ ოცნებას. Ისინი ამბობენ, რომ პირადად თუ იქნება ბიძინა ივანიშვილის ნება, ასეთ შემთხვევაში მოხდება Mihail Saakashvili-ს საზღვარგარეთ ტრანსპორტირება მისი მკურნალობისთვის. Აქვე ერთი საინტერესო დეტალი, ადვოკატები, სამართლის მცოდნეები პირდაპირ ამბობენ იმასაც, რომ მაგალითად სასჯელის გადაბადება ახლა არის საუკეთესო გამოსავალი ასეთ შემთხვევაში და პროკურატურის პოლიტიკური ნება თუ იქნება, მას შეუძლია რომ მიმართოს სასამართლოს სასჯელის გადაბადებასთან დაკავშირებით. მნიშვნელოვანია ასევე სალომე ზურაბიშვილის როლი საქართველოს პრეზიდენტი რამდენჯერ საქართველოს პრეზიდენტმა რამდენჯერმე ხაზგასმით თქვა, რომ ის სააკაშვილის შეწყალებას არაპირებს. ამის პარალელურად კი სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა დღითიდღე უარესდება.